პროექტი შავი ჩოხა, ქაქუცა ჩოლოყაშვილის ცხოვრების ქრონიკა, როსტომ ჩხეიძის წიგნის მიხედვით განხორციელდა აუდიო სერიალის სახით. თბილისის მერიის, კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის დაფინანსებით და ხელშეწყობით. პროექტი ეძღვნება ქაქუცა ჩოლოყაშვილის ხსოვნას და 1924 წლის ტრაგიკულ სისხლიან მოვლენებს და სახალხო ეროვნული აჯანყების 100 წლის თავს. აუდიო სერიალი მომზადდა შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში სტუდია კოცის ბაზაზე. როსტომ ჩხეიძე, შავი ჩოხა, ქაქუცა ჩოლოყაშვილის ცხოვრების ქრონიკა. თავი მეექვსე, ბაირაღი ტყეში. ქაქუცამ იცოდა, რა დემაგოგიურ ფანსაც დაუგებდნენ და ამიტომაცაა, რომ კრინცსაც არ დაძრავდა თავისუფალი საქართველოს სახელმწიფოებრივ წყობაზე, რას აპირებდა, როგორ ესახებოდა, უფრო მაინც საით იხრებოდა. ქვეყნის გამოხსნის გარდა სხვა არაფერი ეკერა პირზე და საამისოდ საგანგებო ფსიქოლოგიური წოფნა სულაც არ დასჭირდებოდა რაკიღა მისთვისაც ცნობილი გახლდათ ილია ჭავჭავაძის პოლიტიკური ტაქტიკა, არაფრის დიდებით რომ არ გაამჟღავნებდა თუ რომელ წყობას ემხრობოდა. მონარქისტია, იმეორებდნენ და იმეორებდნენ სოციალ-დემოკრატები, რადგანაც მეფის ინსტიტუტის აღდგენის სურვილი დრომოჭმულ აზროვნებასა და სულაც დანაშაულთან გაეიგივებინათ. შესაძლოა ილია მართლაც მონარქისტი გახლდათ თავისი სულიერი მისწრაფებით და ეს სულიერი მისწრაფება თვალნათლივ ამოიკითხება თუნდაც პოემაში მეფე დიმიტრი თავდადებული, მაგრამ მისი პუბლიცისტური სტატიების სერია და უამრავი საჯარო გამოსვლა საამისოს არაფერს იტყობინებოდა, რათა ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის მდინარებას ხელი არ შეშლოდა პოლიტიკურ შეხედულებათა ურთიერთჭიდილით. არა, ასეთი სახელმწიფოებრივი წყობილება გვიჯობს და არა ასეთიო. ჯერ მოგეპოვებინა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და სჯაბაასი და თუნდაც მწვავე კამათი მერეღა გამართულიყო. თორემ იმ მონადირეთა კომიკურ ყოფაში ამოყოფდით თავს ტყავის გაყოფაზე დიდი ცილობა და შეხლა შემოხლა რომ გაემართავთ. დათვს კი ვერ საიდან მიდგომოდნენ. არც ბუნებრივ მდინარებას შეშლოდა ხელი და ისედაც მთელ ხალხთან შეთანხმებით მომხდარიყო თავისუფალ საქართველოში სახელმწიფო წყობილების შერჩევა. თავს მოხვეული კი არა, მერე რასაც შეიძლება მოჰყოლოდა განხეთქილება და შეურიგებელი დაპირისპირება, არამედ საზოგადოებრივი ცნობიერების მომზადება ამა თუ იმ წყობის შემოსაღებად. ან დაარწმუნებდი, ან და მათ გულის თქმას გაიზიარებდი. ერთია შენი პოლიტიკური იდეალი და მეორე ისტორიული რეალობა და სახალხო განწყობილება, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინო და თუ მაინც და მაინც არ გეჭაშნიკება ის არჩევანი და თანდათან ნაბიჯ ეცადო ცვლილებების შეტანას, ყოველ წუთს ერის მაჯაზე რომ გედოს ყური და ცვლილებათაგან გამოწვეულ შედეგს უკვირდებოდე. ილიას არჩევანი ეს და მხოლოდ ეს იქნებოდა და ქაქუცა ჩოლოყაშვილსაც
უკეთესი მაგალითი რა შეიძლება ჰქონოდა თვალწინ. მით უმეტეს მოსალოდნელია სულად ჩამოსცილებოდა პოლიტიკურ ცხოვრებას და არამც თუ ქვეყნის წინამძღოლობაზე არაფიქრა, საერთოდაც არ გარეულიყო მთავრობაში. მინისტრობაზე არ დაეხურდავებინა გმირის სახელი, რაც ალექსანდრე ორბელიანმა, სოლომონ დოდაშვილმა და ელიზბარ ერისთავმა შეძლეს ამავე სულიერების ნატეხი, ვითომ რატომ ვერ შეძლებდა, რაც ცთუნება გახლდათ სხვათათვის, ამათთვის საცთურიც კი არა ყოფილა, თორემ ან 1832 წლის შეთქმულების მეთაურების სიის შედგენისას, ან ქაქუცა ჩოლოყაშვილის ეს სწრაფვა შემოღრჩებოდა თუნდაც ალექსანდრე სულხანიშვილის მიერ შექმნილი ქრონიკიდან. მენშევიკური მთავრობა თუ დაიბრუნებდა თავის უფლებებს, არ დაიჯერებდა ქაქუცას განზე გადგომას, სულ შიში იქნებოდა, ვაი თუ შემოგვიტრიალდეს და დაგვამხოსო და არ გაგიკვირდეთ თუ მის მოკვლასაც განიზრახავდა. ასე მოხდებოდა, ასე. ეგა სახელმწიფოებრიობის კიდევ ერთხელ ამოგებისას ეროვნულ დემოკრატთა და სოციალ-ფედერალისტთა გავლენა უფრო გაზრდილი იქნებოდა და ჟორდანიელებს ასე ადვილად აღარ ჩააგდებინებდნენ ხელთ ხელისუფლებას. თუმცა არც ისინი დარჩებოდნენ გულხალდაკრეფილნი და არამც თუ მაშინ არ შეეგუებოდნენ პოლიტიკის საზღვრისაკენ მიდენას, უკვე მთელი ენერგიით ჩაებმოდნენ საზოგადოებრივი ცხოვრების დინებაში და ამთავითვე მოინდომებდნენ სხვათა ჩამოცილება გარიყვას და თვით ქაქუცა ჩოლოყაშვილისასაც, რომლისოდაც ვეღარც ვერავინ იოცნებებდა დამოუკიდებლობის აღდგენაზე. დათვი ჯერ მტკიცედ იდგა ფეხზე, მენშევიკები კი მისი ტყავის დასაკუთრებას ლამობდნენ. არსენამ რისხანე და მტკიცე ბელადი გამოდგა. გუშაგი ერთი წუთითაც ვერ ჩათვლებს, ბანაკს ერთი გოჯითაც ვერავინ გასცდება და უკანასკნელ დროს ნება დაურთველად, სუნთქვაც კი ძნელდება, რადგან ბელადი ისე ფრთხილობს, როგორც შევარდენი თავის ბუდეს-თან. რაზმი საქმეს მოითხოვს, საქმე კი არსენას ხელებს, სახელს, თვალებს, ტვინსა და ყურს თხოვლობს. ნამეტნავ კი სახელს, რომელსაც მარაბდელი ბიჭი თვალის ჩინივით უფრთხილდება. ეს მიხეილ ჯავახიშვილის ზოგადი შეხედულებაცაა მეთაურის, თანაც უმწვავეს ვითარებაში მყოფის იდეალზე. ისევე როგორც მის თვალში სავსებით გამართლებულია ასეთ დროს განსაკუთრებული სიფრთხილე, რადგანაც ვინც პასუხს არ აგებს, ის ქურციკივით დახტის, ხოლო ვინც ვალს კისრულობს, ის ზურგზე რკინის კლდეს იყიდებს. დიახ, ზოგადი შეხედულებაცაა და ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახის უშუალო ანარეკლიც რაკიღა ესის პიროვნებაა წერლის მსოფლ განცდაში იდეალს რომ უახლოვდება, თანაც შეფიცულთა ბანაკი მისთვის მხოლოდ აჯანყებულთა ცხოვრების მოდელი კი არ არის, არამედ სახელმწიფოსი, რომლის სათავეშიც ქაქუცა ესახება და გულით საგულეს აქვს მანამდე ვიდრე ბედისწერა ავად შემოგვიბრუნდებოდეს და
ბელადი იძულებული შეიქნებოდეს, რომ სამუდამოდ გაეცალოს სამშობლოს. ზურგზე რკინის კლდე, ეს ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახის מחვილ გონივრული გასიმბოლოება უნებურად ამირანის ხსოვნას რომ წამოგვიტივტივებს, ისედაც მკვიდრად ჩაკირულს შენს ცნობიერებაში. ისე როგორც უნდა განეზრახოს მწერალს, ქაკუცას შეფიცულთა რაზმის ცხოვრების აღწერა მოიარებით, ისტორიული ფონით და თვითონ არსენას სახელიც თავისას კარნახობს და იძულებულია ამ მოთხოვნასაც გარკვეული ანგარიში გაუწიოს, ამიტომაც ჩნდება თხრობისას თუნდის პასაჟიც. ზალ ბარათაშვილმა და მაიორებმა ეს ლუტი ძმები საბოლოოდ გააბოროტეს, რადგან ნადირივით გაჰყარეს ტყეში და ყველაფერი წაართვეს, ოჯახიც და მოკეთეც, შრომაც და სიყვარულიც, უფლებაც და სიხარულიცო. არსენამ ეს კარგად იცის და ამიტომ არ გაწყრება, მაგრამ არც მოიწონებს თუ ტყის კაცი ხანგამოშვებით ადამიანურ რამეს მოინდომებს, ზედმეტს მიითვისებს, ქალსაც გაიხსენებს, ღვინოსაც მოისურვებს, სამეფო სოფელში შეფერხდება და დავალებასაც შეაფერხებს. არ აჯავრობს ბელადი, მაგრამ ისეთ კილოზე იტყვის 2-20 სიტყვას და ისე შეიკრავს წარბებს, რომ რაზმელს ისევ მისი ჭექა ქუხილი და ლამძღვა თრევა ურჩევნია. არც გაწყრება და არც მოიწონებსო. მის მზერას ყველგან გრძნობს ტყის კაცებად გადაქცეული პროტესტანტები. ზურგს უდაღავთ და ადვილად ამიტომაც არ მიურბით თვალი ცდუნებისაკენ, მაგრამ წერალი მაინც და მაინც არ ამტყუნებთ, თუკი ხელი წაუწდებათ ზოგიერთს და ხანდახან. და ასე დროს არსენას შეკრული წარბები და წყრომით ნათქვამი 2-20 სიტყვაც მრავლის მთქმელია. ქაკუცა კიდევ უფრო მეც სიმკაცრეს გამოიჩენს, როდესაც შეზარხოშებული და აღბრთოვანებული მოკავშირენი ორ-ორ და სამ-სამ კაცად ემშვიდობებიან პარტიზანებს, შეფიცულთაგან ერთი რა არის, ერთი კაციც არ ყოფილა შეკეიფიანებული, რადგანაც მათ მიერ დადებული ფიცი იმასაც გულისხმობდა, რომ საერთოდ არ დაელიათ სასმელი. ჩვენ ეს წესი მტკიცე ტრადიციად დავდეთ. იმდენი ღვინის მიღება შეეძლოთ, რამდენსაც მოისურვებდნენ. იშვიათად მოიკითხავდნენ სასმელს, რაკიღა ყველას მოეხსენებოდა, რომ ასეთ ძღვენს უნდა მოიდებოდნენ. დღესასწაულებისას თვითონვე შეუთვლიდნენ ხოლმე რაზმელები, ოღონდ არასოდეს მომხდარა, რომ თითო ან 2 პაწია ყანწზე მეტი დაელიოს ვინმეს. ისეთ ნაირად გავატარეთ ჩვენი ბრძოლები, ეს ფიცი თითქმის არავის გაუტეხია. ქალებთან ურთიერთობა შეფიცულებს ხშირად უხდებოდათ ოჯახებში შესვლა სანოვაგის ან საცვლების გამოსატანად. ვაი იმის დღეს, თუ რომელიმე მათგანი ცუდი თვალით შეხედავდა ვისიმე ცოლს, ქალიშვილს, ან და დას. ალექსანდრე სულხანიშვილი ვერ იხსენებს ერთ შემთხვევასაც, რომ ბელადის ეს მოთხოვნა ვინმეს დაერღვიოს, თუნდაც იმდენად, რომ ცუდი თვალით შეეხედოს. ქაკუცას არ დასჭირებია მკაცრი განაჩენის გამოტანა რომელიმე თანამებრძოლისათვის, რაკიღა მისი ერთხელ ნათქვამი სიტყვა რაზმში ამჯერად კანონად დაიდო. ისეთი შთაბეჭდილება გრჩება შეიარაღებული ადამიანები, სულაც ყაჩაღებად სახელდებულნი,
კი არ გამოჰყოფენ დროდადრო თავს ტყიდან, არამედ გრიგოლ ხანს მთელი შეზდგომია თანამოღვაწე ბერებთან ერთად უდაბნოს აყვავება აღორძინებას. თუმცა რა, როგორც იმათ, ისევე ამათ სახელმწიფო გახდომიათ ხელახლა მოსაპოვებელი. პარტიზანთა მთავარ ბირთვში უკეთური ადამიანი ვერ შეაღწევდა, რადგან ბელადი წევრთა შერჩევისასაც არანაკლებ სიფრთხილესა და სიმკაცრეს იჩენდა. ამასობაში ყაჩაღად გავარდნილებს მოაფიქრდებოდა შეფიცულებთან დაახლოება. ასე უფრო უშიშრად ვიქნებითო, თვითონ კი იქნებოდნენ უშიშრად, მაგრამ ერთი წვეთი კუპრი თელ რაზმს გაუტეხავდა სახელს. ამიტომაც შემოვლებოდათ მტკიცე გალავანი ტყის ძმებს და თუ კი ყაჩაღი მზაბიყო მოენანიებინა წარსული და მართლაც გულით ჩართულიყო წინააღმდეგობის მოძრაობაში, მაშინ მას უნდა დაემტკიცებინა თავისი სულიერი ფერიცვალება და თავდებები გამოეძებნა ჯერ პარტიზანთა ამა თუ იმ წევრთან, რომლის თანადგომაც გზას გაუხსნიდა ქაქუცასთან შესახვედრად. მერე მეტნაკლებად სახიფათო დავალება უნდა შეესრულებინა, თიციც დაედო და მტკიცე გალავანი კიდეც გაიხსნებოდა მის წინაშე. ლადო ოზანელი ვერც ვერასოდეს იფიქრებდა ოდესმე ეროვნულ მოძრაობაში ჩართვა და ქვეყნის გამოხსნისათვის ბრძოლა თუ მოუწევდა, სახლკარი დაეგდო, ტყისათვის მიეცა თავი და ხელობად გამვლელ-გამომვლელთა ძარცვა გაეხადა. მოუხელთებლად რჩებოდა და ბედს არ უჩიოდა, მაგრამ უეცრად მასაც ჩაეჭრებოდა ყურში ქაქუცას სახელიც და პარტიზანთა ამბავიც. და კიდეც დაკარგავდა მოსვენებას, რაღაც ხმა ჩასჩურჩულებდა. შეშვი აქამდელ ცხოვრებას, შენი ადგილი იმათ გვერდით არისო. ჯერ აბეზარი კრაზანასავით რომ მოიშორებდა ამ ხმას, მერე და მერე ისე შეუტოყდებოდა გული, დაჰკრავდა ფეხს და შეფიცულებისაკენ გაემგზავრებოდა. ეგ არის მათი ადგილმდებარეობის გამორკვევისას იმ გალავანის არსებობაც ჩაეწვეთებოდა ყურში და აქეთ რომ მიაწყდებოდა და იქეთ ისე მოხდებოდა, რომ ვასო თამაზაშვილთან გამოძებნიდა შვაკაცებს და იმას შესთხოვდა, შენი ხანჯლის წერა ვიყო და თუ ხალატი ან სხვა რამ უკეთურება მედოს გულში, თავს არ დავიზოგავო. მარტო მონანიების სიტყვებს ვერ ენდობოდა შეფიცული, მაგრამ იმ შვაკაცებისა იმედებოდა და ამიტომაც წარადგენდა ლადო ოზანელს მეთაურის წინაშე. ძველ გზას სამუდამოდ გამოეთხოვაო. თქვენ მხოლოდ მიბრძანეთ, რა შევასრულო, თქვა მონანიებულმა ყაჩაღმა. ვასოს გახედავდა ქაქუცა ჩოლოყაშვილი. კაცური სიტყვა მომცა, რომ ვინმეს გაძარცვას გულშიც არ გაიტარებს. შენი დავალებაც ეგ იყოს, ეს პირობა რომ შეასრულო, თქვა ბელადმა და გულზე მოეშვებოდა ვასო თამაზაშვილს. რაც უნდა იყოს, შელანძღული ბიოგრაფიის კაც დადგომოდა თავდებად. არსენა მარავდელში ლაყე ბიჭად მონათლული პერსონაჟიც გაიელვებს,ავს საქმეზე გავარდნილი, მერე არსენასთან მიკედლებას რომ მოინდომებს, თავმოკატუნებული და ხვეწმით მოაბეზრებს თავს. არსენა ჯერ არ იცნობს, მერე მიიღებს, გამოცდის. ლაყე ბიჭის სახელს მიაკერებს და ტყიდან კინწის კორითა და პანჩურით გამოაგდებს.
ძმათ არ გამომადგები და საკაჩაღოთ წადიო. მაინც იქ არის მისი ადგილი და შეფიცულებთან ყოფნა საფარად ეგულებოდა, მაგრამ გამოცდას ვერ გაუძლებს და კიდეც მიჰყოფს ხელს გამომვლელის ძარცვა გლეჯას. ეგ არის იმდენი ჭკუა ყოფნის შემთხვევით გადაწყდომილ არსენას არ შეჰბედოს თოფის სროლა და ლაწუნ-ლაწუნით გავარდეს ფოთლიანში. ცხადია, ყაჩაღად გავარდნილებს რომ იკერებდეს არსენა ოძელაშვილი, არც არავის გამოცდიდა და არც აგდებულად ახსენებდა ყაჩაღის სახელს, არც ტყის ძმებს გააფრთხილებდა წამდაუწუნ. ყაჩაღობა სათავეშივე უნდა დავახრჩოთ, თორემ გაიზრდება და თვითონ დაგვახრჩობსო. მაგრამ რაყიღა მხატვრულ ქარაგაში ქაკუცას განასახიერებს, მასავით იქცევა. ახალ მიღებულის გამოცდა არსენა მარაბდელისა რა მოგახსენოთ და ქაკუცას ისჩვეოდა. აუცილებელი სულაც არ იყო, მაინც და მაინც საძარცვავად სჭეროდა რაზმში ჩარიცხვის მსურველს თვალი. შესაძლოა ულალალადაც მოეძებნა ტყის ძმები, ქვეყნის გამოხსნაზე ფიქრს აეფორიაქებინა და კიდეც გონებოდა არც ძალღონეს დავზოგავ და არც სიცოცხლესო. ეგა ფიქრსა და ოცნებაში ყველაფერი გაცილებით იოლია და მომხიბლავ ფერებში მობორიალე. აღსასრულიც კი ისეთი რომანტიკული შარავანდით შემოსილი ლამის ინატრო პირველივე ტყვიისათვის მკერდის შეგებება, მაგრამ ყოფითი რეალობის ქიმუნჯის წაყვრა ერთბაშად გაფხიზლებს ტკბილ ზმანებათაგან და იმდენი დაბრკოლება წამოჰყოფს თავს, რომელს გაუმკლავდე აღარ იცი. ალექსანდრე სულხანიშვილის თანამგზავრებისა არ იყოს, ავდარს რომ გაუწყდნენ. რა იყო, არ გვაცლი აჯანყების სამზადისში ჩაბმას. გადაიკარე, გზით შეიცვალე და ჩვენც გვიხილავ საომარ ასპარეზზეო. ქაკუცა იმთავითვე თუ არ ჩამოიშორებდა ამ ბუნების ადამიანებს და საფუძველშივე არ მოგუდავდა სიძაბუნეს, ეს თვისება გაიზრდებოდა, გაჯეჯილდებოდა და თვითონვე მოგუდავდა შეფიცულებს. რაოდენ თამამადაც უნდა ყოფილიყვნენ ჩვენს გულუშიშროებასა და სიმტკიცეს ვერაფერი შეარყევსო. ესეცაა, შეფიცულნი სრულიად ვერ აგრძნობდნენ წინამძღოლის სიმკაცრეს, რადგანაც თვითონაც ამ ყალიბისანი იყვნენ და არ სჭირდებოდათ გაწყობა რაღაც ახალ ყაიდაზე. შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო მზადდება სტუდია კოცის ბაზაზე.